რა არის კაცო, როგორ უბერავს, რა არის, რა გააღეს კაცო? ღია ეტყობა რა. მაქვს კაცო, ეხლა ეგ მინდა მე რომ დამწყოს. მოხურეთ რა რაღაცა. რა იციან ხოლმე. შენ მისმინე ვანო. რატო ხვდები შენ? რა რატო რა მომწონს გადმოხდომა და ხვდები რა. შენ რატო ხვდები? მე კი არ მომწონს, მაგრამ წეღან ვიბანავე და ფენი გამიფუჟდა და თმები ვეღარ გავიცე. რაგიტო ხვდები? კარგია, კარგი. გოჩა! ხო დედა! კიდე ნაბანავები გახვედი? ხო, რა იყო კაი? აჰა, ეს კურტკა მაინც მოიცვი, ბიჭო. აა, რა იცი ხოლმე რა. ის შენ მე რამდენად ხვდები ისე? მე 472-ად. 472. 472. და სულ აი ესე უსაფრთხოდ. არა კაცო, რა უსაფრთხოდ, 355 ჯერ რო გადმოვხდი, აი წუთი წუთზე გამეხსნა ისა პარაშუტი რა, აი ბოლოს, სულ ბოლოს, უი რას? შენ რა მისმინე ლაციოს X2-ზე რა ქენ დადე ის ორი ლარი? დავდე და გამისხა სად მაქვს მაგის იღბალი. ო, არა კაცო და ეს რაღაცა მიჭერს ეს პარაშუტი რა. რა რა ზომაა შენი? ჩემი 35. 35? ხო. 35 პატარა გექნება. შენ გინდა 38, 38 მაქვს ციურიხთან. მოიცა? მოიცა, არა კაცო, არ წახვიდე, არა, არა, მოიცა კაცო. ნუ წახვალ იქ ტურბულენტური ორმოები არის იქ. არა კაცო, ეგ ტურბულენტური ორმოები ამოავსეს. ამოავსეს? გუშინ რო ჩამოვიდა ხო ამოავსეს. აა, ხო. ხო. ე, ჩაგივარდა. ჩავარდა ხო, კაი, კაი. ისე საწყალი გურამა. აბა გურამა. საწყალი გურამა რო იყო ჩვენთან კაცო გურამა. რა? ისე წავიდა რომ ვერც მიხვდა რომ ჩვენ დავუმალეთ ის პარაშუტი. ვერც მიხვდა. ბოლოს კი ვაპირებდი, მეთქი ვეტყვი მეთქი, მაგრამ ისე გადახდა რომ მე გურამ შევძახი ერთი, მაგრამ აბა. არა ვეღარც მოახდა ხო. კაი იყო, კაი კაცი იყო. ცოტა არ იყოს მომშივდა ხო იცი? მოგშივდა? აი რიკოტზე გავჩერდებით და იქ ჭამოთ რა. დაიცა კაცო რა რიკოტზე აქ მაქვს რაღაცეები. დაიცა? რამე? ხო, ცოტა დასალევიც მქონია. აა, უყურე? ხო, ვა, მოდი აბა, მოდი. ჩამოასხი ერთი. აა. კაი ხარ. ჩემო გოჩა. ხო. მე მინდა ამ ჭიქით. მომიჯნახე? აი, ვინც გაივლის, გამოივლის და კაი თვალით შემოგხედავს. აი ესე ბიჭები დაფრინავენო, აი კარგად არიანო, გემრიელად არიანო. აი იმ ხალხს გაუმარჯოს. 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 ჰაერი ზოგორი თითქოს არც გეკიდება რა. სიგარეტი არა გაქვს? სიგარეტი არ გინდა კაცო, სიგარეტი ეხლა აქ აკვამლე ყველაფერი. ხო. აი შვილო. რა იყო? ვიხედი რა, ვერ აა, გამოგავე კაცო რა იყო რა პრობლემაა? ხო. ბიჭო. ხო. ის ხო ისი ანზორა. ანზორა? ანზორა იყო ჩვენი პარაშუტისტი, პარაშუტისტას რო ვეძახდი. ხო, იცი ანზორა. ეგ ხო ის შეყვარებულს დაშორდა. კარგი კაცო, აბა, რატო? დაშორდა ბიჭო, რა ვიცი, ქალბატონს უთქვია, სულ ზემოდან მიყურებო, გენაცვალეო. დაფრინავო შენს რაღაც და ეს დაშორდა და რა ვიცი, აი. ე, რა, მოდი ერთი. დაასხი, კაცო, დაასხი. აპ. მოდი ეხლა, ჩემო გოჩა. რა მინდა იცი ვთქვა? მოდი ჩვენ გურამას გაუმარჯოს. გაუმარჯოს გურამას, კაი კაცია. გურამას გაუმარჯოს. გაუმარჯოს. რა ვიცი, კარგად იყოს, ჯანმრთელად იყოს. მაგრამ ვინ იყო? კიდე ვერ იპოვა ეს პარაშუტი ეტყობა. ვინ იყო? გურამა იყო, ვინ იყო, ვერ იპოვა პარაშუტი. საწყალი, აი, აი, აბა ბიჭო. რას ვამბობდი? გურამას სადაც ამბობ. ხო, გურამას ხო უნდა იყოს. სადაც არის, როგორც არის. ხო უნდა აი, აი. ბიჭო, ისე რა ლამაზად მღერის მერცხალი, ა? ა, მერცხალი? ხო. მერცხალი არ არის ეგა ბიჭო. აბა. ნინია ბადურაშვილი ეგა, ეგ კაცი. ო. რაღაცა ეტყობა დავთვერე ბიჭო. წაუძინე მე ცოტა. დაიცა კაცო, რა წაუძინე, ვეშვებით უკვე კაცო, რას ვეშვებით უკვე? ხო, აჰა. რას ვეშვებით კაცო? ხო, აი რა თბილისი არის, ხო? ხო, აგე ბიჭო, ე. ხო. ბიჭო, საქართველოს ჩინეთის კედელს რა უნდა? ჩინეთის კედელს? ხო. ჩინეთის კედელი კი არა, გარე მოვაჭრეები არიან ეგენი. რა ბიჭო, აბა. აი, კუს ტბაზე ვჯდებით, ნახე? აა, კუს ტბაზე ვჯდებით რა, კაი. რა. კუს ტბაზე არ დავჯდეთ რა კაცო, რა. ცურვა არ ვიცი. ცურვა არ იცი? არა. მე გასწავლი, უცქირე. ც უ რ ვ ა. ცურვა გოჭა. რა ადვილია იცი? დავა დავეშვათ ცოტა დავეშვათ. აგე ცირკს უახლოვდებით ბიჭო, ხედავ? ცირკს ხედავ? ო როგორ ცირკი, აა ბიჭო, ცირკი აგე? რა კარგია ცირკი, რა ლამაზია ცირკი ბიჭო, აჰა. 5 ლარი რა ამბავია, შენ მათხოვარო შენა. ეგრე იციან, არა, არ შეელაპარაკო, არა. აი მათხოვარი მართლა რა. ე, ამათ უყურე, ამათ აქ მონადირეებს აქ რა უნდა? მონადირეებს გაუმარჯვე. მონადირე. ო, რას აკეთებ კაცო? იხვი დედა შენია. სად მიჟღერები ბიჭო, სად მიჟღერები? ეს ვირები აბა. ე, მოდი აი ბოლო 10 მეტრი დარჩა, მოდი ერთად დავითვალოთ, ბოლო 10 მეტრი დარჩა, ერთად დავითვალოთ. 10 9 8 7 6 5 4 3 2 1 0! დამთავრდა SMS არჩევნები და ყავს ორი გამარჯვებული. დაუმესიჯე თუ გინდათ რომ გადაარჩინოთ თქვენი პარაშუტისტი.